ამ ვიდეოსთვის რენდომ ორბალის დახმარებით გამოვიწერე თემოდან განსხვავებული თემატიკის ნივთები, მანქანა, სახლი, ბიზნესი, კომპიუტერი და საჩუქრები გამოწერებისთვის. ასევე თქვენც გამოიწერეთ არხი, რადგან 100 000 გამოწერზე ვათამაშებ ჩემს კომპიუტერს, ახალი სპონსორის Geekspot-ის დახმარებით, რომელმაც ასევე მე გადმომცა ახალი კომპიუტერი, გადადით საიტზე დაათვალიერეთ და შეიძინეთ კომპიუტერები, აქსესუარები, მონიტორები და ბევრი სხვა რამ. რაც შეეხება თემუს, ჩემი პრომოკოდი აღწერაშია და აუცილებლად დაჩეკეთ. მოკლედ ჩამოგვივიდა მანათები ძლივს, ეს არის ჩემი ძმა თორნიკე, გაუმარჯოს, ერთად გავხსნით. ეხა რა! აი. აუ ამან რა გაუთიშე ერთ წამი რა. ჩემი ძმა კაცი, მაგრამ ტვინი მოყნა კაცო რა. ხალხო არხი გამოიწერეთ და აი კედელზე მოხვდებით რა, აქაც უნდა იმას უნდა შევავსო მოკლედ რა, გამოწერების სახელები. თემატიკა იცით რომ რენდომად გამოვიწერე, აქეთ იქით რაღაცეები სულ რა. 3 ლარი ღირა. ძალიან ხალხო განწყობა ნიკუშას. აი, სო. ამე მეფაროს ხო მთელი ვიდეო ეს. აი ეს კლავიატურა მე მგონი 40 ლარი ღირდა ხალხო ეს რა. მეც გამახსენე. არა, შენ სხვა რაღაც გახსენე. კლავიატურა მე უნდა გავხსნე. კლავიატურის ხმები დაიცადე? არა არ შეჩემ ახლა მაგას არ ექნება. დაიცადე. კომპაქტური. ნუ კაი, კლავიატურა ნორმალურად გამოიყურება იდეაში, მაგრამ ხელს რო ადეს რაღაც ხო ეტყობა რომ ბიუჯეტურია. აი ხა, აი ეს კლავიატურა მაჩუქეს რაც მე მაქვს რა და ვაფშე სხვანაირია. სავსებით მისაღები არის 40 ლარად. ეცა, უნდა ვაჯვათ კაცო რა, ის 40 ლარად მისაღები. მაშინ მაგის გამომცემ ქარხანას აი, კაროჩე ეს რა ყობა მოიტანე. მოიცა ნუ აგინე. მაუსია კაროჩე ეს, აი ესე გამოიყურება, ეს მე მგონი 35 ლარი ღირდა. ჩემი აზრი უნდა ვთქვა, კაია ცუდია არაც, რაცაა ეგ უნდა ვთქვა. არა, ჩემი აზრი მართლა ვთქვი. მოიცა. ე, აქ რა არის? წაიკითხე. ნახე ეს. ხო, ქონდა ესე. ეგრევე ეტყობა რომ იმენა ქაღალდისგანაა გაკეთებული. ხელში დაიჭირე. ანუ ესეთი მაუსი რეალურად ღირს ხალხო ერთი 150 ლარი კაი მაღაზიაში რო იყიდო რა. ვიზუალი აქვს გადაღებული. ანუ დანარჩენი რაღაც მარტივი მასალებითაა გაკეთებული ძალიან. მასალები, აი Facebook-ი ჩასქროლო ამით ესე ნააზად მოეფერო რაღაცა. ეს ეხა საჩევარი ის არ გაქვს power bank-ი? Power bank-ი არ მაქვს. მაგრამ მადლობა რომ ეგეთი წარმოდგენა გაქვს ჩემზე. დიდი RGB განათება. ე, RGB პადი. ამას შეხერე. იმახსენე რომელი წელია ახლა? ანუ ასეთი Android-ის პორტები, ანუ იყო 10-ში რა. 2010-ში ხო? ოპა, აი, კაია. სიბნელეში უფრო კარგად ვნახავთ რა, ეხა ძალიანაც არ ბნელა. ხო, ანუ 15 ლარად მეტი რა გინდა ჩემი კაი. კარგი არის ეხა რა ამ ფასში. მშვენიერია, ძალიან მომეწონა. ჩემი სახელი რა არის? მე ვარ პიტერ პარკერი. მოკლედ ღადაობით რა, ჩემ პატარა ძმას გამოვუწერე სპაიდერმენის ნიღაბი ქსელის გასაშვები იდეაში, პროსტო აქ არ ვიცი რამდენად არის. კაი, გეხვეწები. რა შეჭიმა? არ გაიკეთე. ანუ ეს ღირდა რამდენი? 7 ლარი კაროჩე რა. ბოლო-ბოლო აქ თეთრები როა და თვალები რო არ მიჩანს, მადლობა ულავ. ანუ ხედავ ეხლა მაქედან შენ. კი, აბა. ჩვეულებრივად. კი. ამ ნაჭრიდან ხედავ. კი. სამყარო შენი იმედი აქვს, მიდი. ასევე თემუს აქვს უამრავი ფასდაკლება თქვენთვის, რასაც ახლავე გაგიზიარებთ. მაგალითად, აღწერაში თუ გადახვალთ და ჩაიწერთ ჩემი ლინკით, შეგიძლიათ შემდგომ გამოიყენოთ აი ეს პრომოკოდი და რამდენიმე ნივთზე შეგიძლიათ მიიღოთ თითქმის 100%-იანი ფასდაკლება. შემდეგი პრომოკოდით კი თუ კი პირველად იწერთ ნივთს, შეგიძლიათ მიიღოთ 300 ლარიანი ფასდაკლება. თუ ნივთი ან ნივთები არის 400 ლარიანი, ეს 400 ლარი გახდება მხოლოდ 100 ლარი. ასევე ყველა ნივთი, რაც ამ ვიდეოში გამოვიწერე, ყველაფრის ლინკი აღწერაში შეგიძლიათ გამოიწეროთ თქვენც. ე, ქსელის გასაშვები. ე, ჩემი კაი. არა, ამას შეხედე, ამას მე ვერ ჩავეცვე. ბავშვისთვის არის და მე გამოვიწერე. ანუ ასე ხო დაუმაგრებთ და ხედა? აი, მანახე ერთ წამი, ქსელი უნდა გავუშვა რა ზუსტად. აა, კაია, სო რა. უხარისხო იდიოტობა რა არის, კაი. მოდი ეხლა დაჩის გავუკეთოთ ეს ხელს, მოდი. სო? ხსიო. ხედავ თუ არა? კი, ხედავ. ესე? ეხა ესეც ვუცებ. და მეორე ესეთი ხელის გასაკეთებელი სადაა? მეორე ეხა ძვირი ღირდა ძმა. გვაქვს. ეგრე არა. ამას დაჭირე, ბიჭო, დაჭირე. დავაი. ოპა, ქსელი გააბა, სერიოზულად. მაგარია? მაგარია. იცოდეთ ნიკას გამოვიწერეთ არხი. შტატივი. ხო, კაი. 3 ლარი ღირდა ეგ. ე ბიჭო, მე გამაკეთებინე შეჩემა ვიდეო ჩემია, შენი კი არა. არა. ნახე მოკლედ ესე დამაგრდება. ბიჭო, მე გამაკეთებინე ეს დედა კაცო, მაინც. არა, შენ არ გაკეთებინე. ე, მაგიტო არ ვიდო და შენი მოწვევა გააშვი რა ჩემი ვიდეო. კაი. აი ეს რა არის რა, კაი რა. დააყენე. დაცინვაა ძმაო, ეს ტელეფონი არ ეტევა. ნეტა რა არის? აა ეს ლედ განათება რო გამოვიწერე. ეს რა არის ბიჭო? აა ეს ბიზნესი ხალხო. ტატუს რაღაცა გამოვიწერე. ვინც არის მოკლედ ძმები რომელა შვილებს ესწრებოთ ხალხო აქვს ბიზნესი. ტატუ სტუდია რა. ესა ტატუს განათება ხალხო, რო დავაყენებთ გაჩვენებთ როგორი იქნება რა. ჩემი მანქანისთვის გამოვიწერე ეს და ერთი ცალია ხო ეს შოფერი და ხო ერთი ცალია. ეს აა ხალხო სიდენიის ის ტყავი თუ რაღაცა რა. ეს რა ჯანდაბაა ბიჭო. ამაში მივეცი 60 ლარი? ხო 4 უნდა ჩამოსულიყო შენ. იდეაში 4, მაგრამ ამას ჩემ მანქანას რავი. ტრაქტორის მძღოლი ვარ თუ რა არის შენ? ხო, რავი, ამაზე ტრაკი არ უნდა დადო ჩემი აზრით. ოპა, ეხლა მე მგონი კაი რაღაცა მინდა ეხლა მე. არა, არა, აი. ოპა! ეს უნდა გავაჩუქოთ თორნიკე. სათვალე? არ მადაო. სუნამოა, კი. სუნამო, ღადაობ, ამას 10-დან 10 შექშება. ნახე რა ლამაზია და ეს ღირდა მეგონი 15 თუ 20 ლარი შექშება. ეს ეხლა არ მგონია რომ სუნამო იყოს. სუნამოა, უოჭილ perfume ზედა წერია. საათი ძალიან ლამაზია, შეხედეთ. ძალიან კაია საათიც. სუნამო ეს ეგ 15 ლარში შეჩემა. სექსი კაცია წერია. აჰა. ვა! იცი როგორი სუნამოა? გრილი, ხილის ნოტებიც მოსდევს. ძალიან კაია ბიჭო. აი მოკლედ ეს გამომწერთან მიდის ხო უოჭველი თორნიკე? გამომწერთან. Smartwatch-ი ესეც გამომწერთან წავა. მე შენი გამომწერი ვარ სხვათა შორის და და შეშინაზება და დაიტენება ეს. 15 ლარი დაჭერა ეს საათი შეხედეთ. აი ამას 10-დან 10 თავის ფასში მე მგონი ხო? სეტინგები აქვს, ყველაფერი აქვს ხალხო საერთოდ. Bluetooth-ი გვაქვს, მიკროფონი გვაქვს. აი მოდი შევფუთოთ ეხლა დავაბრუნოთ. დააბრუნე შეჩემა. ხალხო ორი მოყვა, ეს ბევრად კარგია ტო. ანუ ხალხო ზუსტად ესეთი საათი ვიყიდე საქართველოში 50 ლარად რა. ეს რა არის მართლა აღარ მახსოვს. ოპა, კიდე მანქანის ის ნივთი. ნახე. შიფტერი. ხალხო, ეს მანქანას დავუყენებთ. ეს ოღონდ მექანიკისაა, მანახე? ჩემი მანქანის. ანუ ეხლა მართლა კაი ხარისხი. საკმაოდ. 30 ლარი ღირდა. ლამაზია ეს. მოკლედ საბოლოო ჯამში აი ესეთი ვიზუალი აქვს ხალხო. ამასაც გავტესტავთ მერე აუცილებლად რა. აი ეს რასაც ვერ ხედავ მაგის ამოღებით მუღამი მაქვს ხოლმე. აი ეგ არ გამომიწერია. კიდე ბიზნესის თემაში ატუს ის რა ქვია ლოგო არა მაგრამ. აი ეს სახელი ვერ შევცვალე სხვათა შორის. ეს ცოტა შემძლოდა შეცვლა რა. აქ თითქოს ეს ჟანგი აქვს, ძველი აქვს და რაღაცა და ანუ თავისებურ ხიბლს აძლევს რა ეს ყველაფერი. ეხლა ამას როგორც ასეთი. სხვათა შორის 100,000 უახლოვდება ნიკა და მეგობრებო, აქტუალურად გვჭირდება თქვენი დახმარება, რაც შეიძლება აქტუალურად. გამოიწერე არხი აუცილებლად. გვიყურებს და არ იწერს, ნახე. გამოიწერს კაცო. აა ეხლა შემდეგი რა არის? ლედ განათება კიდე, ნუ ლედ განათებებით კაცო. ეგ რა არის? ეს არის. ეგრე არ იქნება მეორენაირად. ასე, არა, წვრილებს დაინგრევ, ნახე ძია გენაცოლოს. ხუთასიანები? ხუთასიანები, ესეც საჩუქარია გამოწერეს. აა, გავხსნათ. ნახეთ რო იყო. ნახეთ, აი ეს ბიჭო, აი ხა ეს ღირდა რამდენი 20 ლარი მგონი რა. მათხოვე. საკმაოდ კომფორტულად ჩაჯდება, აი ხა ამას არ მოვიხმართ, ვინაიდან უნდა გათამაშდეს. ხალხო, ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი ნივთი, რაც გამოვიწერე. ულამაზესი განათება ეს. ჯუქები ჩააქრე უცებ. აი ემან წესით მთელი ოთახი უნდა გაანათოს თორნიკე. მე მგონი არ მუშაობს. ეს რა არის? ეს მათხოვე ერთ წამი. მიტო არის. აი შუქი უნდა ჩავაქროთ რომ მე მგონი დავინახოთ ეგ. ოპა, ზემოთ ნახე რა ლამაზია თორნიკე შეხედე? იცი როგორი ატმოსფერო შეიქმნა. მინდა რომ ტაროს კარტი გავშალო. და ოპ რა ლამაზია ხალხო, ძალიან ლამაზია. მუსიკაო? ერთი. ხო არ ღადაო ბიჭო, ანუ ნოტებს ყვება. დიმ პიტაური დამ პიტაური დიმ პიტაური დამ პიტაური დიმ პიტაური დამ პიტაური დიმ პიტაური და აუ აყვა ძმა დაიცა. მოგერთან დადე უკვე. არა არ იცი მაგის მუღამი რა. აი უკვე იცი კარგია. აი მომწონს. ხალხო, თემუნა გამოვიწერე ქათმის ის რა არის, ნაგეტსია ხო? ნაგეტსი და ქათმის ფრთა. შია. სუფრაზე რო დადო? არა, იჭმევა ეს. ფუ რა აყროლებული სუნია. დაძველდა ძმა. ერთი თვე იქ რო იდო. კაი, პირველი შენ ჩაგვირჩი. კი, არა. რომელი ჩინელი გაკეთებულია ეხლა წარმოიდგინე. არა ძმაო. ფუ რა ცუდი სუნია. აი უეჭველი ვადა გაუვიდა. მი დადე რა ეხა. შავმა ძაღლმა დაადო სენა ძმაო. მე რაც ჩემ ფეხებად მინდა. დადე რა, სად რა არის? რა გადაყარე ნაგავში ამ. არ გადაყარო, შეჩება რა საკითხი? აი ერთი მანქანის ლედგანათებაა დამავიწყდა. ეს ამ მანქანის ლედგანათება თუ ეგ? აი ეს ამ მანქანის. ანუ ეს მარტივი დასაყენებელია თუ არა ე? ძალიან რთულია. მთელი სალონი უნდა დაშალო. ხო დაშალო, მე ღადავები ეხლა. ხო და შეგით რომ ჩააჭედო რა. ნუ ყველაფერს მოკლედ ესე იგი მოვაპარიატკებთ ეხლა რა და დაგიბრუნდებით სულ ცოტა ხანში. პირველ რიგში ლედ განათებების დაყენება დავიწყებთ ოთახში, რამაც საკმაოდ დიდი დრო წაიღო. საბოლოო შედეგმა კი ასე თუ ისე გაგვაოცნა. ხო ეს შეაფასეთ კომენტარებში 10-დან რავი რამდენია რა. მე ჩემს 5 რა, იმიტომ რომ ბევრად კაი 10-დან 4 5 ხოლმე მეტი არა. გამოვედით და მანქანის შიგნით სალონში უნდა დავაყენოთ ახლა განათებები რა. ღამე იმიტომ ვიღებთ, რომ შიგნით გამოჩნდეს კარგად როგორი განათებები იქნება. ეს არის ავტოს მანქანა. მოკლედ ამ მანქანას დავაყენებთ ახლა უკვე რაღაცეებს რა, ჯერ განათებით დავიწყებთ და მერე კიდე რეების Xiaomi და მაგას დავაყენებთ. Именно. Обожаем Кентукки. ეს საკაიფოდ ანათებს რა, ხო? მაგრამ წითელი ჯობია. დავიწყეთ განათებების დაყენება, რამაც ძალიან გაგვოწოლა. ვინაიდან ეს არის ძველი მანქანა BMW E34, საერთოდ არაფერში არ ჯდებოდა ეს მოწყობილობა. მანქანაც კი დავშალეთ. აი, რა შვები შეჩერება. შემდეგ თავიდან ავაწყეთ. ისევ დავშალეთ და ლამის დავნებდით უკვე, იმიტომ რომ რამდენიმე საათი ამ უაზრო დეტალს ვაკეთებდით. ხალხო, 8 საათზე გამოვედით, 8! აი ამისი არა, ცუდად ავართ ბიჭო უკვე ავთო რა. უეჭველი უნდა გავაკეთოთ. აი უნდა დავიკიდოთ. აი იმ დროში ეხა ვინ წარმოიდგენდა რომ აი მას ვიღაცა გამოიგონებდა. ეს და ვიღაცა გამოიწერდა კიდე. და საბოლოოდ როგორც იქნა შედევრი შეიქმნა. მოკლედ ახალ ხო გამოვედით, გაგვითოდა გორში, თემუდან ნუ სამი საჩუქარი ავარჩიეთ, რომელიც უნდა ვაჩუქო. აუმარჯოს ბიჭებს. როგორ ახართ? კარგად, კარგად. რო გამოწერილი ვყავხარ. გაიხარე ძმა. თემუ იცით? ზოგადად თემუ იცით. ხო და კაროჩე ერთ საჩუქარს გაჩუქებ შენ, მოდი. აგე რა ეს დაითრიე ძმა. ყურსმენი არის. შენც ძმა, კაროჩე აი ეს არის პროსტო ყუთი გაფუჭდა ისა რა, რო ჩამოქონდა ესა საათი. ჯიჯინა კომბინაცია ტიუმ. აი მოდი მე ისა ზურა მე გადაგიჯერ და გამოგბზანე. შენც გაჩუქებ რაღაც მოიცა. საათი მოყვება სათვალე და აქ არის დუხი ვაფშე რა. აგერ შენ ეს რა. არა ეს კაცისაა ეხლა ამას უფრო გამოვადგინე. ფოტო გინდათ? მოდი რა პრობლემაა? გაიხარეთ ბიჭებო, 100 000 გამომწერზე ვათამაშებ კომპიუტერს მაინც რო იცოდეთ უეჭველი გამოიწერო ნარხი რა. მე მჭირდება კომპიუტერი ერთი ორ თვის წინ გავაფუჭე. ხო და აგერ მიიღე მონაწილეობა უეჭველი რა. არეთ ბიჭებო ჯიგრები ხართ იმენა გაიხარეთ. ნუ ეს ყუთი დამრჩა. არხი უეჭველი უნდა გამოიწეროთ 100 000 გამომწერზე ვათამაშებთ კომპიუტერს, ჩემ კომპიუტერს რასაც მე ვხმარობდი მოკლედ ამდენი ხანი და კომპიუტერის გათამაშებაში მოკლედ მეხმარება Geekspot-ი და მოკლედ ბევრ რაღაცას ძალიან გავათამაშებთ რა. ბოლოს ფული იმაში არ გადავუხდია რომ ვთქვა რომ რაც ცუდია კაია. ხო და ამას შეხედეთ. ანუ ეს რანაირი განათება? კი, აქ უნდა იყოს ორი გადამყვანი, ხო აზრი ხარ და ჩვენ შეგვეშალა და ერთი მაღლა გავაკარით, ერთი გაბლა. და გაითიშა ეხლა. ხო, ეს გადამყვანები, კაროჩე ერთმანეთში ვერ ჯდებოდა რა. ხელი გაუშვა. ხო და ეს გადამყვანები ერთმანეთში რო ვერ ჯდებოდა. ეგ ყველაფერი ხო გავაკეთე. კიდე ერთ დაბალი ხარისხი აქვს, ხო რომ გაწყდა. მეორე რაც გამოვიწერე ეგ არის. ეს უნდა დავაყენო აი კარზე, მოდი. აქ ანუ ტატუ არტისტის ოთახი აქვე შიგნით. ერთადერთი ნორმალური განათლება არის ეს რა, რეკლამის სპოტში რომ გარეთ იდგას და ეხლა გორი ისეთი ქალაქია, თან ისეთ ტბაში ვართ უეჭველი გარედან მოიპარავენ და გავამაგრებთ მოკლედ და დაგიბრუნდებთ. სალონი მაქვს ძალიან ცუდ ადგილას და გეტყვით რატო, ანუ ქვემოთ რო არის. სხვაგან ფიზიკურად ვერ დავდებ რა. ვიფიქრე რომ აი ეგ დაგვედო, მაგრამ უეჭველი მოიპარავენ რა. აი ესეთი სიტუაცია ხდება აქ რა. ანუ ავთო ეხლა რა უნდა დავაყენოთ? აი ფინებს რო გამოვიწერეთ. 60 ლარი რომ მივეცი ერთ გადასაყენში. რა პონტია ვაფშე ეგ ავთო ვერ დავმუღამე. აი ეგრე ყოჩაღ ჩემი ბიჭო. აუ რა არის ეს მობას არა, თბილი არის, მაგრამ ერთი არ უნდა იყოს. ნუ ეხლა ვერ იტყვი და ცუდია, მაგრამ ერთი როა.